მიმდინარე წლის ბოლო 7 თვის განმავლობაში საქართველოს მოგზაურთა რეკორდული რაოდენობა ეწვია. ტურიზმის ეროვნული ადმინისტრაციის ინფორმაციით ქვეყანა 3 მილიონ ნახევარმა ტურისტმა მოინახულა. ზრდა წინა წლის ანალოგიურ მაჩვენებელთან შედარებით 10.6%-ით მეტია, რაც შეეხება დაინტერესებულ ქვეყნებს. საქართველოს ყველაზე მეტი ვიზიტორი აზერბაიჯანიდან, თურქეთიდან, სომხეთიდან, რუსეთიდან და უკრაინიდან ეწვია. ტურიზმის განვითარებამ ეკონომიკურ სექტორზეც იქონია გავლენა. ერთი წლის ჯამური მონაცემებით შემოსავალი უცხოელი ტურისტებისგან საქართველოში 1.94 მილიარდი დოლარი შეადგინა. წლევანდელი წელიწადი პირველი 7 თვის მონაცემებით რეკორდულია ჩვენი ქვეყნის ისტორიაში და ასევე სასიამოვნო ინფორმაცია, რომ ივლისის თვეც მიუხედავად იმისა, რომ რეგიონში განვითარებული მოვლენებისა, მათ შორის სომხეთში და თურქეთში განვითარებული მოვლენებისა, თითქმის 16%-ია იმ ტურისტების რაოდენობის და რომელიც 24 საათი და მეტი ჩერდებიან ჩვენ ქვეყანაში.